Ოლოს მუნიციპალიტეტში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განსახორციელებული პროექტები ამ დრომდე არ დაწყებულა. პროგრამის ფარგლებში, რომლის ბიუჯეტი 900.000 ლარს შეადგენს, სარწყავი არხების მშენებლობა, წყალსადენების რეაბილიტაცია, საავტომობილო გზებზე ბეტონის დაგებაა გათვალისწინებული. გამგეობაში ადასტურებენ, რომ სამუშაოები დაგვიანდა, თუმცა ამ ეტაპზე კომპანიებთან ხელშეკრულებების გაფორმება უკვე დაწყებულია. Სოფელ დიაკონიძეების მცხოვრებლებმა სოფლისთვის გამოყოფილი 13.207 ლარით გარე განათების ბოძების მოწყობა აირჩიეს. მარტის ბოლოს პროგრამის მიზნობრიობაზე მსჯელობისას მოსახლეობამ სოფლის სახლების სარწყავი არხების მშენებლობა, წყალსადენის რეაბილიტაცია, საავტომობილო გზებზე ბეტონის საფარის დაგება, წისქვილის ქვების განახლება და კიდევ სხვა ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება დაასახელა, თუმცა ადგილობრივების თქმით სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა. ეს მოვიდა თანხა პროექტებს და ახლა არის დაწყების სტატიაში და შევიდეს. მაგრამ ჯერ არ დაწყებულა. ამიტომ თხოვნა არის ხალხისა, რომ ბარაღამ დამთავრდეს 24 ბოძი უნდა. და მისი განათება და დროზე დაიწყო. ჩემი აზრით გვიანდება, იმიტომ უნდა სჭირდებათ, ბოლოსაც სჭირდებათ, განათება სჭირდება და სამეურნეო არხი სჭირდება სოფელს. აღნიშნულთან დაკავშირებით ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ბრიფინგი გაიმართა. ოპონენტები მიიჩნევენ, რომ სოფლებში დაგვიანებით დაწყებული სამუშაოები განსაზღვრულ ვადაში ვერ ჩაეტევა, ან უხარისხოდ შესრულდება. საკრებულოს დეპუტატი ნუგზარ სოლომონიძე გამგეობა სამუშაოების დროულად დაწყებისაკენ მოუწოდებს. სოფლის ხარდაჭერის პროგრამით დღეისდღეობით დაგეგმილია 110 ღონისძიება, რომელიც ვადებთან დაკავშირებით არც ერთი ხელშეკრულება არ არის გაფორმებული იმ მეწარმესთან, რომ შენებლობა დაიწყოს. სამთავრო კარს არის მოახლოვებული და ამას მიზანს უწოდოთ თლით ჩვენ დარწმუნებულობათ, რომ 50% შესრულდება, 50-ზე მეტი უხარისხოდ. ოპონენტთა ბრალდებებს ხულოს გამგებლის მოადგილე ლაშა ბოლქვაძე გამოეხმაურა. ბოლქვაძის განცხადებით პროგრამების განხორციელება აქამდე უნდა დაწყებულიყო. მისივე თქმით, ამ ეტაპზე ინდმეწარმეებთან ხელშეკრულებების გაფორმება მიმდინარეობს. უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა, უფრო ადრე განხორციელებულიყო, თუმცა ყველაფერს აქვს თავისი პროცედურები. ამ ეტაპზე დაახლოებით 3-4 ობიექტი არის გაფორმებული ხელშეკრულება, შემოსული არის დაახლოებით 10-მდე შესაბამისად ოქმი, რომელზედაც მიმდინარეობს მუშაობა ხელშეკრულების გასაფორმებლად და სამუშაოებიც უახლოეს დღეებში დაიწყება ყველა მიმართულებით, ყველა სოფლის მიმართულებით. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ სოფლის მხარდაჭერისთვის ხულოს მუნიციპალიტეტს 909.61 ლარი გამოუყო, რაც 110 ღონისძიების განსახორციელებლად 93 სოფელზე გადანაწილდა.